ამ კანდიდატებს კი სჭირდებათ ფული, ფულის არჩევნო კამპანიისათვის. სწორედ ამ თემას ეხება კვლევა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლის თაობა მოამზადა და გაშიფრა სქემა, როგორ ფინანსდება ქართული ოცნების საარჩევნო კამპანია. ყოველი არჩევნების წინ ისინი მოდიან თქვენთან შესახვედრად. ჩამოდიან თქვენს კალაქში. თქვენ სოფელში. ან მოდიან თქვენთან სახლში. წინასაარჩევნო კამპანიის დროს ორ თვეში პოლიტიკოსების შეხვედრები ხალხთან უფრო ხშირია ვიდრე ხელისუფლებაში ყოფნის დანარჩენი მთელი 4 წლის განმავლობაში. ეს ყველაფერი ჯდება ფული, ძალიან ბევრი ფული. ოფიციალური მონაცემებით, ბოლო 3 არჩევნების მოსაგებად ქართულ მოოცნებამ 12 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. თუმცა არსებობს ვარაუდი, რომ ეს თანხა გაცილები დიდია და საარჩევნო კამპანიისას შავი ფული ბრუნავდა. ვინ აფინანსებს ქართულ ოცნებას და რის სანაცვლოდ? ამ თემაზე კვლევა არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლის თაობამ ჩაატარა. ათასობით ფაილის და ასობით კომპანიის დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ მკვლევარებმა გაშიფრეს სქემა, როგორ შოულობს ფულს მართველი პარტია. სქემა ასეთია: ქართულ ოცნებას წირავენ ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები გარკვეულ შემოწირულობებს არჩევნების წინ, ხოლო არჩევნების შემდეგ მათ ყოველგვარი ტენდერის გარეშე პირდაპირ მიყიდვის წესით უფორმებენ მილიონობით ლარის ხელშეკრულებას. დოკუმენტაციით ირკვევა, რომ ბიზნესმენები ოცნებისთვის ნაჩუქარ ფულს უკან მარტივად ებრუნებენ. ოღონდ უკვე ხალხის ფულს, სახელმწიფო ბიუჯეტიდან. 2012 წლის საპარლამენტო, 2013 წლის საპრეზიდენტო და 2014 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს ბიძინა ივანიშვილის გუნდს ასობით ბიზნესმენმა ფული აჩუქა. აქედან მკვლევარების ყურადღება 102 შემომწირულმა მიიქცია. აღმოჩნდა, რომ მათ ჯამში ოცნებას 1.6 მილიონ ლარი გადაურიცხეს. თუმცა არჩევნების შემდეგ ამავე პირების კომპანიებს სახელმწიფო ტენდერის გარეშე სხვადასხვა შეკვეთები მისცეს და მათ ანგარიშებზე ჯამში 30 მილიონ ლარზე მეტი ჩაირიცხა. ყოველგვარი ტენდერის გარეშე თავის სურვილის მიხედვით აძლევენ ისეთ კომპანიებს ხელშეკრულებებს, რომლებიც მათთვის სასურველია გარკვეული სარგებლის მისაღებად, პოლიტიკური იქნება ეს თუ გარკვეული თანხებიდან გამომდინარე. სწორედ ეს ბადებს ყველა იმ კითხვის ნიშანს, რომელიც ჩვენ აქამდე არაერთხელ დაგვისვამს და პრაქტიკულად დაგვისაუბრებია კიდევაც და ამ შემთხვევაში სწორედ ასე არის, რომ ქართულ ოცნებას წირავენ პირები გარკვეულ თანხებს და ამის შემდეგ მათ კომპანიებს ყოველგვარი ტენდერის გარეშე საკმაოდ სოლიდური თანხები მიიღეს. ბიზნესმენებთან ერთად სკანდალურ სიაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებიც მოხვდნენ. ირკვევა, რომ გამარჯვებისათვის ისინი საკუთარ პოლიტიკურ გუნდს ფულს წირავენ და შემდეგ ბიუჯეტიდან მათი კომპანიების ანგარიშებით იბრუნებენ. გოგი თოფაძე, რომელმაც შემოწირულობის სახით 120.000 ლარამდე გაიღო და ერთ პითა მოლაპარაკებით 86.000 ლარზე მეტი მიიღო. გოგი თოფაძეს ვკითხეთ, რა დამსახურებისათვის გაუფორმეს მის კომპანია ქართულ უნივერსალს პირდაპირ მიყიდვის წესით ხელშეკრულებები? თოფაძემ თავიდან ვერ გაიხსენა, რომ ქართულ უნივერსალში ის წილის მფლობელია. ქართულ უნივერსალი რა არის? 24%-იან წილს ფლობს ამ კომპანიაში. ოფიციალური დოკუმენტები იყო, რაღაც ძალიან ძველი იყო. ერთი 10 კომპანია, რომელიც აღარ არსებობს, რომელიც ვეღარცაა, მას მივაგენით, ქართულ უნივერსალი რაღაცა იყო. მას შემდეგ, რაც მრეწველების ლიდერს უთხარით, რომ კომპანია არ არის დახურული და მის ანგარიშებზე ფულის ბრუნვა 2015 წელსაც დაფიქსირდა, ამის გასარკვევად შულს დაურეკა. ქართულ უნივერსალი რო ჩვენი ფირმა იყო რა. ათოლია, ასო, ხო, ეს ათოლიანი. კაი. გაირკვა, რომ ქართულ უნივერსალი, რომელზეც საუბრობთ, ბიძინა ივანიშვილის ყოფილი კომპანია თოლია, რომელსაც ახლა გოგი თოფაძე ფლობს. ისევ ვკითხეთ, ტენდერის გარეშე რატომ შეიზღიდა სახელმწიფომ ამ კომპანიის პროდუქცია? თოფაძემ ისევ დაარეკა. 86, ახლა ეს პროვოკაციული კითხვები ახლა ის. არ არის ბატონო გოგი პროვოკაცია. 86000 აუღია გიორგის ტენდერის გარეშე რაღაცის შეტანაზე და ერთი დაურეკა და დამირეკებელი ვითხარი. რამდენიმე წუთში ქართულ უნივერსალის წარმომადგენელი ბატონი ჟორა უკვე ჩვენ გაგვესაუბრა. ჟორა, აელაპარაკე ახლა. ხო, გოგითხარი, ვიცი, აბა დაელაპარაკე. აგენდაცვალე. გამარჯობა. გვითხრა, რომ ისინი საბიუჯეტო ორგანიზაციებს ნაყინს აწვდიან. ნაყინის შესაძყიდად კი ტენდერი საჭირო არ არის. კვლევაში მოხვდა თოფაძის პოლიტიკური პარტნიორიც. ზურატ ყემალაძე, რომელმაც შემოწირულობის სახით 50.000 ლარი გაიღო და სანაცვლოდ მიიღო 80.000 ლარზე მეტი. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციის კვლევა სამართლის თაობის. 2014 წელს ქართულ ოცნებას 50.000 ლარი შესწირეთ და შემდეგ პირდაპირ მიყიდვის წესით საამო ტენდერის გარეშე 80.000 ლარი მოიგო. რაო. კომპანია საამო თქვენია?
გამორიცხული სხვა სამოიჩება. გაკეთეს ერთი. არა, არის სამთავრობო სკლევა აქედან გამომდინარე. კარგი, იმაც აწკლევა აბსოლუტურად არასწორი. ფაქტები გადავამოწმეთ. დოკუმენტაციის შედარების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ზურაბ ტყემალაძის ნათქვამი სიმართლეს არ შეესაბამება და კომპანია საამო, რომლის წილის მფლობელიც ტყემალაძია, ნამდვილად ის საამოა, რომელმაც ტენდერის გარეშე სახელმწიფო შეპესესაგან შეკვეთა მიიღო. ამავე სქემაში მოხდა ბიძინა ივანიშვილის კომპანია ქართუ დაზღვევა. ოფიციალური მონაცემებით, ამ სადაზღვევო კომპანიის საკონტროლო პაკეტის მფლობელი ქართუ ბანკია. ასევე საინტერესოა არჩილ მამაცაშვილი, ბიძინა ივანიშვილის ახლო ნათესავი, რომელსაც აქვს დაზღვევის კომპანია ქართუ და მან 15000 ლარი გაიღო შემოწირულობის სახით, ხოლო პირდაპირ მიყიდვის წესით მიიღო 91000 ლარზე მეტი. ასევე გასაკვირი და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მან ეს მომსახურებები გააკეთა დაზღვევის კუთხით და კითხვის ნიშნებს ბადებს ის, თუ რა საჭიროება იყო დაზღვევისათვის პირდაპირ მიყიდვის წესით გაფორმება ხელშეკრულების და არა ტენდერის გამოცხადება, თუ ეს არ უკავშირდება გარკვეულ ინტერესებს. ოპოზიცია ამბობს, რომ კვლევა პოლიტიკურ კორუფციაზე მიუთითებს, რადგან არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, ხალხის ფულს მართველი პარტია ფინანსური მაქინაციების საშუალებით პარტიული ინტერესებისათვის იყენებს. სწორედ ეს არის სისტემური კორუფცია, როცა მასობრივად ხდება საქართველოს მასშტაბით ტენდერის პროცედურების უგულებელყოფა, პირდაპირ შეთანხმება კომპანიასთან, მისგან ოფიციალურად ფაქტობრივად ატკაცის მიღება. ამ შემთხვევაში ატკაცს იღებს პოლიტიკური პარტია იმისთვის, რომ მან დააფინანსოს საკუთარი საარჩევნო კამპანია. ბიძინა ივანიშვილი, როგორც ჩანს, თუ ამ სქემებს შევხედავთ, აღარ აპირებს საკუთარი ჯიბიდან ფულის დახარჯვას, მას აქვს რამოდენიმე რესურსი. პირველი ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტი და ის ამ ტიპის კორუფციული სქემების აგებით, როგორც ჩანს, აპირებს, რომ დააფინანსოს საარჩევნო კამპანია. მეორე ეს არის ბიზნეს სექტორი, რომელსგანაც თუმაც სურთ ლოიალობა ბიძინა ივანიშვილისგან, მათ უნდა დააფინანსონ ქართული ოცნება. ანუ დღეს ბიძინა ივანიშვილი ფიქრობს, რომ მე ვარ მეპატრონე ამ კომპანიის სახელად საქართველო და შესაბამისად ამ კომპანიაში მე კი არ უნდა დავხარჯო ფული. აი თქვენ თუ გინდათ რომ ბიზნესი აკეთოთ, თქვენ თუ გინდათ რომ იცხოვროთ აი ამ კომპანიის ტერიტორიაზე, მაშინ მოდი თქვენ დახარჯეთ ფული. სწორედ ეს არის ოლიგარქული დამოკიდებულება ქვეყანასთან მიმართებაში. კართან არჩევნები მოდგა. იმისთვის რომ პოლიტიკოსებმა პარლამენტის ამ დარბაზში ესკამები დაიკავონ, სჭირდებათ აქტიური საარჩევნო კამპანია და ფული ამ კამპანიისთვის. ეს ფული მათ ბიზნესმენებმა უნდა მისცენ. თუმცა თავისუფალი დემოკრატები ვარაუდობენ, რომ ხელისუფლება ბიზნესზე ახლა ზეწოლას განახორციელებს, რათა მთელი შემოწირულობები ქართული ოცნების დასაფინანსებლად წავიდეს. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ აისახება პარტიების დაფინანსებებზე. ჩვენ ნახავთ, რომ ხელისუფლების ოცნებისთვის და ბატონი ბიძინასთვის მიუღებელი პარტიების დაფინანსება და ბიზნესის ინტერესი მათ მიმართ იქნება გაცილებით ნაკლები, ვიდრე მათი მისი ფავორიტი პარტიების. ეს შემიძლია დღესვე თქვა ერთმნიშვნელოვნად. ეს არის სრულიად არათავისუფალი გარემო, ეს არის სრულიად ის გარემო, როდესაც ადამიანი თავისი პრინციპების, ღირებულებების მიხედვით კი არ გეგმავს თავის მომავალს, არამედ არსებული კონიუნქტურით. და ჩვენ რომ არ ვართ სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფო, ეს ვიცით და ეს არის მისი თანდევი პროცესი, ეს არის უფრო ავტორიტარული ხელისუფლებისთვის დამახასიათებელი, ავტორიტარული სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი ნიშა. დებუტატი თამაზ მეჭიაური გვეუბნება, რომ წელს არჩევნებისათვის ოცნებას იმაზე ნაკლები ფული დასჭირდება, ვიდრე გასულ წლებში. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს კამერის წინ არ უჭირს იმის აღიარება, რომ ეს ყველაფერი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ხარჯზე მოხდება. ანუ ჩინოვნიკები, ვისაც ჩვენ ხელფას ჩვენი ჯიბიდან ვუხდით, ქართულ ოცნებაზე იმუშავებენ და ამ სქემით ივანიშვილის პარტია საკუთარ ფულს დაზოგავს. არა, ეხლა გაცილებითი აფიტაჟდება, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჯერ ერთი უკვე ის უკვე მეორე მხარე არ არსებობს. მეორე მხარე იყო მაშინ, რომელსაც ჰქონდა უზარმაზარი სახელმწიფო რესურსი, რომელსაც შეუზღუდავად იყენებდა და იმის ზევითაც იყენებდა. ამიტომაც ამის გასანეიტრალებლად გაცილებით მეტი ძალის ხმევა იყო საჭირო. ეხლა გინდა თუ არ გინდა, ეს ნაწილი თუნდაც იგივე ჩინოვნიკებისა, რომლებიც მაშინ მუშაობდნენ თავგადაკრული ნაციონალურ მოძრაობაზე, ნაწილი, დიდი ნაწილი დღესაც მუშაობს, ის დარჩა. ამ ჯერად უკვე თქვენზე? ესენი უკვე თავისთავად ხადია, ეს შინონიკე ძირითადად ის ნაწილია, რომელიც აი უკვე ვინც არის ხელისუფლებაში, იმაზე ეწყობა ადვილად და ცდილობს თავი არ აიტკიოს. ლევან გახელაძე იმარასამთავრობო ორგანიზაციის დირექტორია, რომელმაც მართველი პარტიის დაფინანსების სქემაზე კვლევა მოამზადა. გვიყვება, რომ დოკუმენტებში კიდევ ერთი საინტერესო დეტალი გამოიკვეთა.
არჩევნებზე ოცნების შემომწირულთა დიდი ნაწილი მერიესა და გამგეობებში მაღალ თანამდებობებზე დაასაქმეს. ანუ გამოდის, რომ მათ პრაქტიკულად პოსტები იყიდეს. ასეთი პირდაპირ საკმაოდ დიდია, საშუალო თანხა, თუ შეიძლება ასე ითქვას. მერყეობს სადღაც 10000 ლარის მიდამოებში, მაგრამ გამოიკვეთნენ, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, ლიდერებს, ხო? ესენი გახლავთ, ბატონი ნიკოლოზ კანდელაკი მაგალითად, რომელმაც 29000 ლარზე მეტი შემოწირულობა გაიღო და დღეს მუშაობს ნაძალადევის რაიონის გამგებლის მოადგილედ. ბატონი ჯავახიშვილი ალექსანდრე 25000 ლარი, ვაკის რაიონის გამგებლის მოადგილე. კახა ბოლქვაძე 17500 ლარი, სამგორის რაიონის გამგებლის მოადგილე. ზურაბ ბაქანიძე 15000 ლარი, ჩუღურეთის რაიონის გამგებლის მოადგილე. ქალბატონი ლალი ბირკაძე 10000 ლარი, წანისის რაიონის გამგებლის მოადგილე. თუმცა რეკორდსმენი არის ბატონი ავთანდილ ნარიმანიძე 30000 ლარით, რომელიც ჩუღურეთის რაიონის კომისარია დღესდღეობით. ეს მცირე ჩამონათვალია იმ ჩინოვნიკებისა, ვინც ქართულ ოცნებას ფულს წირავს და შემდეგ თანამდებობებზე ინიშნება. მათი რიცხვი სულ 156-ია. უახლოეს მომავალში კიდევ ერთი კვლევა გამოქვეყნდება, სადაც უფრო დეტალურად იქნება ახსნილი, ვინ რამდენი შესწირა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ გუნდს და რა თანამდებობაზე დაინიშნა ამში. თქვენ რეპორტაჟში ნახეთ კონკრეტული ფაქტები, როდესაც ბიზნესმენების მიერ გადახდილი ფული ისევ ბიზნესმენებს, ოღონდ უკვე სახელმწიფო ბიუჯეტიდან უბრუნდება. თუმცა ამავე კვლევაში არის ერთი საგულისხმო დეტალი, როდესაც კონკრეტული სფეროს ექსპერტებისათვის პირდაპირი მიყიდვის წესით ხდება ხელშეკრულების გაფორმება, მათთვის თანხის გადარიცხვა და შემდეგ ეს ექსპერტები სხვადასხვა სატელევიზიო ეთერში ამა თუ იმ პროექტს აქებენ. ამჯერად საუბარია პანორამა თბილისზე და მის ერთ-ერთ არქიტექტორზე, რომელმაც პირდაპირი მიყიდვის წესით დაახლოებით 55 ათასლარიანი კონტრაქტი მიიღო, შემდეგ კი ყველა სატელევიზიო ეთერში პანორამა თბილისის ქებითა და დიდებით არის დაკავებული. სწორედ ამან გაუჩინა კითხვები თბილისის ყოფილ მერობის ყოფილ კანდიდატს ნიკა მელიას. ეს არის კარგად აპრობირებული მეთოდი ბატონი ივანიშვილისთვის, როდესაც იგი რეალურად ყიდულობს მისთვის საინტერესო ფიგურანტებს სხვადასხვა პროფესიული ჯგუფებიდან, სამწუხაროდ არაერთი ასეთი ადამიანი წარმოჩინა უკანასკნელი წლების განმავლობაში და ბატონ ჯეიანშვილის არის ერთ-ერთი. იგი არის მთავარი არქიტექტორი ეხა პანორამა თბილისის და მთავარი ლობისტი. იგი ჩანს და იგი არტიკულირებს ყველაფერთა მიმართებაში, რაც კი ეხება პანორამა თბილისს. ბუნებრივია ამის შემდეგ ეხა ივანიშვილი თვლის, რომ ეს ადამიანი არის საჭირო და პირდაპირ მიყიდვის წესით თანხებს ურიცხავს. არჩევნები ერთ-ერთი ყველაზე ძვირი სიამოვნებაა და პოლიტიკურ პარტიებს ხშირად უწევთ საარჩევნო მთელი თავისი ფინანსური რესურსის გაღება. თუმცა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში შემომწირველები ფიქტიური ადამიანები არიან, პოლიტიკოსებს უბრალოდ აქვთ თავისი ფული და მათ მეგობრებს ან ნაცნობებს თხოვენ, რომ ის შესწიროს პარტიას. რეალურად კი ეს არის შავი ფული, რომელიც პოლიტიკაში თეთრდება. ერთ-ერთი შემდეგი კვლევის თემა სწორედ ეს იქნება, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლის თაობა მოამზადებს. ეს ნოდარ მელაძე იყო, ოცნებას პოლიტიკური დეჟავი ჭირს თუ ჩვენ? საპარლამენტო არჩევნები 8 ოქტომბერს ჩატარდება, საინტერესო დათქმით, რომ ოფიციალურად